გამარჯობა, ეთერშია სტუდია ნომერი 8, მე კი მისი წამყვანი ანი კიკნაძე გახოვართ და დღევანდელ გადაცემას თამთარო გავასთან ერთად გაუძღობთ. სტუდიაში ჩვენთან ერთად პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია იქნება და მასთან ერთად პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები, ხელმძღვანელი დავით აბაშიძე და პროექტების ხელმძღვანელი ნიკოლოზ მურუსიძე. Ვიდრე პოლიტიკურ დისკუსიაზე გადავიდოდეთ, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი რუბრიკაა რას ფიქრობს ხალხი და თქვენ ახლა ნახავთ, რას ფიქრობს საზოგადოება პოლიტიკურ კრიზისზე, რომელიც მოქმედმა და ყოფილმა ხელისუფლებამ ერთად შექმნეს და ამ დაუძლეველი ჩიხიდან გამოსავლის გზებზეც აქვს მოსახლეობას საკუთარი პოზიცია რასაკვირველია. ნახოთ ხალხის აზრი და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ფილოლოგი ქალი დავდივარ, დამლაგებლის ადგილი ვერ მიშოვია. დავწანწალობთ ხალხი ქუჩა-ქუჩა. ძაღლებს უკეთესი ცხოვრება აქვთ ვიდრე ჩვენ. აი, სახლიდან გამაქვს ტანსაცმელი თითოლ არათ ვყიდი და ამით ვყიდულობ პურს. არც სოციალური გვაქვს, უშემოსავლო ოჯახები. აი, რომ არა ირმა მოგვიტანა ლოკდაუნის დროს, მე მომიტანა საკვები და გადაგვარჩინა. და ბევრი დიდ მადლობას უხდის, რომ ერთადერთი ადამიანი, რომელიც ზრუნავს. განდაცვა, ფასები, სოციალური ყველაფერი აბსოლუტურად არის კრიზისი ყველა სფეროში. ახლა შეხედე ხალხს, ნახეთ რა დღეში არიან ხალხი. როგორი გამწარებული, როგორი, ნუ მე არ ვიცი რას ქვია ეს, აი რა არის ეს. ეს არის მოსაშორებელი დიდი ხნის წინ კიდევ. საზოგადოებაზე არ ვიცი, ჩემნაირა ხალხზე, მაგალითად ღარიბ ხალხზე ძალიან ცუდად აისახება. ჯერ ერთი ეს პანდემია, მეორე ესეთი პოლიტიკური დაძაბულობა, ნუ ერთმანეთს რო დაეკრობენ, ეგ ცუდია. აი რაც მიცა ხალხმა დაკვეთა, რომ ეს რეჟიმი დაესაჯათ, ეს რეალურად არ მოხდა. და დღეს კიდევ გამოდიან ეს ვაი პოლიტიკოსები და კიდევ გლოცხრიან ტელევიზორიდან და ნუ ეს არის მარაზმი უბრალოდ. ეს არის თვითონ ჩვენ თითოეული ჩვენთავგანის ბრალი. რომ ხალხი არ იღებს ხმას, ეროვნული ძალა უნდა მოუძეს და ხალხზე უნდა იფიქრო. ეგონ ამ ხელისუფლების ბრალია. მეტის გაკეთება შეეძლო. იმიტომ ავირჩიეთ ეს ხელისუფლება, რომ ცოტა უკეთესობისკენ რომ წავსულიყავით, მაგრამ უკეთესობისკენ არ მივდივართ. პირიქით, უკან მივდივარ და არ გაამართლა ამან. ძალიან ცუდი ვითარება, აუცილებლად უნდა შეიცვალოს ეს ხელისუფლება და უკეთესი უნდა მოვიდეს, ვინც ხალხისთვის იქნება. ნაციონალური მოძრაობის ბრალიც არის, ქართული ოცნების ბრალიც არის. მოსახლეობაზე უნდა იყოს ფიქრი პირველ რიგში და არა თავის თავზე. სტაბილურობა მინდა ქვეყანაში და ამ დავიღალეთ. ხალხს აქვს განცდა, რომ ხელისუფლება მათზე არ ზრუნავს და ყველაფერი მოქმედი და ყოფილი ხელისუფლების ერთმანეთთან თამაშის და პოლიტიკური სცენარის ბრალია. დავიწყოთ დისკუსია საზოგადოების აზრზე. ბატონო გიორგი, მოვისმინეთ ჩვენ რას ფიქრობს ხალხი იმ პოლიტიკურ პროცესებზე, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში. უბრალოდ პოლიტიკურ პროცესზე, რომელიც საერთოდ არ მიმდინარეობს ქვეყანაში და შინაარსისგან არის დაცლილი დისკუსია, რასაც ჩვენ თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში ვუყურებთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. Ну, როგორც იტყვიან ხოლმე, უარყოფით შედეგია, მაინც შედეგია, ხო? Ано, ხალხი, როდესაც ამბობს, რომ ამისთვის არ აღირჩევია ხელისუფლება, ისიც უნდა დაამატოს, რამდენჯერ აირჩია ეს ხელისუფლება. ისიც უნდა დაამატოს, რომ 2012 წელს დანაპირები არც ერთი არ შესრულებულა. ისიც უნდა დაამატოს, რომ ამ ხელისუფლების გაცოცხლებული არის ნაცმოძრაობა, რომელიც ჩვენ რომ მოვიშორეთ 2012 წელს, გვეგონა რომ დავამკვიდროთ ამ ქვეყანაში სამართლიანობა და აწი უკვე მსგავსი რამ აღარ მოხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. აი ეს ყველაფერი უნდა დაამატოს ხოლმე, მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლებამ კარგად გამოიყენა ნაცმოძრაობის ფაქტორი და ეგრე მე შემიძლია ვთქვა თვითონ ფენომენი, იმიტომ რომ დღეს, როდესაც ხელისუფლება გამოდის და დღესაც აშინებს მოსახლეობას, რომ თუ მე არა, მაშინ ნაცი დაბრუნდება და ხალხს კიდე ეშინია, ანუ მე შემიძლია ვთქვა, რომ ხელისუფლებამ, ესე ვთქვათ, კარგად მონახა ის ჭანჭიკი, რომელიც მუდმივად არის გამოყენებული მის მიერ, ანუ სათავისოდ. გინდა რომ დაგეხმარო სიტყვაზე, გინდა რომ დაგეხმარო ამირჩიე მე, მაგრამ თუ აირჩევ ნაცმოძრაობას, ისევ ციხე, ისევ დახვრეტა, ისევ გაუპატიურება და ამ შემთხვევაში. ის ჩემზე უარესია, ეს არის ხელისუფლების თავი. ხო, ანუ ხელისუფლება თავს იმით კი არ იწონებს, რომ მე თუ ამირჩევ
ამ თქვა გზებს გავაკეთებ ხოლმე, რასაც კალაძე ამბობს ხოლმე და ნუ აკეთებს პირატრი თქვა გზებს აკეთებს. თუმცა ჩვენ ვამბობთ რომ გზები კარგია, კარგია გალამაზებული ქალაქი, მაგრამ პირველ რიგში ადამიანი უპირველეს ყოვლისა და უნდა მიხედოთ მის კეთილდღეობას, ანუ თითოეული ადამიანის კეთილდღეობას, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ. გარდა იმისა, ისა უბრალოდ იმის მაგივრად რომ ხელისუფლება მოაწონოს თავი მოსახლეობას რომ მე შიმშილობას შევებრძოლები და ჩვენ ესე თქვა დავამარცხებთ შიმშილობას და უკვე დღეს რო 22000 ბავში თუნ თბილისში მხოლოდ თბილისზე საუბარი თბილისში შიმშილობს აღარ იქნება და ჩვენ ამ პრობლემას დავძლევთ. იმის მაგივრად რომ ისაუბროს რომ ბიზნესებს შევქმნით და ხალხი დასაქმებული იქნება და დაუსაქმებელი ფაქტურად აღარ იქნება ქვეყანაში და აღარ იფიქრებს ადამიანი ხვალდილით რო გავიგვიძებ რა ვჭამო და რა ვაჭამო ბავშვებს და შემდეგ. ანუ ამით კი არაწონებს თავს. აწონებს თავს იმით რომ მე თუ არა იქნება ნაცმოძრაობა და მაშინ თქვენ საერთოდ აღმოჩნდებით ძალიან ცუდ ღირსში. აკაც ატყუებს, ხო? აკაც ბუნებრივი ატყუებს, იმიტომ რომ არა, ხელისუფლება ატყუებს, მაგრამ აქ მე უფრო ეხლა ხალხს რასაც ვაკვირდები, ხო? ისეთ შტაბიჭდილება რჩება თითქოს ამ ხალხს მოსწონს, როცა ატყუებენ. აი ხო ამბობენ, რომ აი ჩვენ ტყუილად ავირჩიეთ რაღაც და თითქოს არჩევნების დღეს რომ მიდის საარჩევნო ურნასთან არ იცის რომ ხელისუფლება მორიგჯერ მოატყუა და ისევ აძლევს ხმას რომ ოღონდაც ნაცი არ დაბრუნდეს. რა განა არ იცის ხალხმა რომ ნაცი ვერ დაბრუნდება უმრავლესობით ხელისუფლებაში. თუ მოვიდა ნაცი თუნდაც ქართული ოცნება თუ არ დააბრუნებს. როგორც ახლა იქ კი არა გადაბარება ხელისუფლების გადაბარება ცალკე თემა. ამ გადაბარების პროცესში ნაციონალური მოძრაობის დაბრუნების საფრთხე თუნდაც 2018 წელს ვარ, ნუ გიორგი ხომ არსებობდა რომ არა პატრიოტთა ალიანსი და საზოგადოების ზარმაზარი საპროტესტო წაუღა. ერთი წამით არ უნდა აურიოთ ერთი მეორეში. განა ნაცმოძრაობის დაბრუნების საშიშროება არსებობდა 2018 წელს, არა. დასაწყისი იქნებოდა უბრალოდ 2018 წელს და არა 2021 წელს, როგორც ახლა დაიწყო ხელისუფლებამ გადაბარება ხელისუფლების. ანუ 2018 წელს რომ მოსულიყო ვაშაძე პრეზიდენტად, სიტყვაზე ვამბობ, ხო? ანუ ნაცმოძრაობა ხო ვერ მოვიდოდა უმრავლესობით პარლამენტში, ხელისუფლებაში ხო ვერ იქნებოდა. უბრალოდ პრეზიდენტი გვეყოლებოდა ნაცმოძრაობის წარმომადგენელი და ნუ პრეზიდენტის დღევანდელი მდგომარეობა რა არის? ანუ ფაქტიურად ის მხოლოდ და მხოლოდ წარმომადგენლობი ფუნქციას ასრულებს. თუმცა პოლიტიკური პროცესები შეიძლება კრიზისში შესულიყო, იმიტომ რომ პრეზიდენტ შეუძლია დაითხოვოს პარლამენტი, მთავრობა. არა, პრეზიდენტს არ შეუძლია დაითხოვოს პარლამენტი, მას შეუძლია პარლამენტს გამოუცხადოს იმპიჩმენტი. ანუ ეს ბრძოლა კი არ იქნებოდა, მაგრამ ეს ბრძოლა დაიწყებოდა მეთქი, ამას ვამბობ. დაიწყებოდა და უკვე 2021 წელს სავსებით შესაძლებელი რომ ჩვენ მიგვეღო მაგალითად 40% ნაცმოძრაობის და 35% ქართული ოცნების სიტყვაზე ვამბობ. ან შეიძლება მეთქი. მაგრამ ეს არ მოხდა 2018 წელს, იმით რომ პატრიოტთა ალიანსმა ხელი შეუშალა ამ გადაბარებას, მაგრამ ეს მოხდა და ხდება 2021 წელს. და ჩვენ რატო გავწიეს მაქსიმალურად, იმით რომ ჩვენ ვიყავით ერთადერთი ძალა, რომელიც ამათ ხელს უშლიდა ზუსტად ამ გადაბარებაში. და გადაბარება ეს არ არის ოცნების ან ნაცმოძრაობის მოფიქრებული თემა. გადაბარება ეს არის პირდაპირ დირექტივა დასავლეთიდან. და ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. ორი პოლიტიკური ძალა უნდა არსებობდეს პარლამენტში. ძირითადი პოლიტიკური ძალა, ნაცმოძრაობა და ქართული ოცნება და შეიძლება 4-5 პარტია 2%-იანი, 3%-იანი იმისათვის, რომ ამათმა თქვან, რომ პლურალისტურია პარლამენტი, უამრავი პარტია პარლამენტში, უბრალოდ დომინირებს ორი პარტია. ერთი არის უმრავლესობაში, მეორე არის ოპოზიციაში. ოღონდ ეს არის ყველაზე დიდი ოპოზიცია. როგორც ხდება ამერიკაში და რომელიმე კიდე რამოდენიმე სხვა. აქ მნიშვნელოვანი დირექტივასთან ერთად მნიშვნელოვანი არის თუ არა პოზიცია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მართველი გუნდის და შემდეგ ნაციონალური მოძრაობის. არსებობს სხვადასხვა ტიპის დირექტივები, რომელსაც ან ეთანხმები, ან არ ეთანხმები და დღეს ისეთი მოცემულობა გვაქვს და გუშინაც და 2012 წლის შემდგომაც, რომ ქართული ოცნებაც რაღაც ხელგაშლილი და სიხარულით ეთანხმება ამ დირექტივას და ცდილობს ნაციონალური მოძრაობის გაცოცხლებას გააცოცხლა. დღეს უკვე საკუთარ გუნჩი ყავს და ახლა ხელისუფლებას აბარებს. ანუ იდეოლოგიურად, როდესაც ეს ორი ჯგუფი ერთნი არიან და ერთნაირად აზროვნებენ, მათ შორის კობახიძე, გიგაბოკერია, სხვა შალვა პაპუაშვილი და სხვები, მათი იდეური ერთნაირად აზროვნება ხელს აძლევს დირექტივა რომ შეასრულოს და რომ არ დათანხმდებოდა და რომ არ სდომებოდა ქართულ ოცნებას, მას ხომ შეეძლო გაპროტესტება, როგორც სხვადასხვა ტიპის დირექტივებს აპროტესტებს, მაგრამ არ გააპროტესტა პირიქით. მაქსიმალურად იმაზე მეტადაც კიდე სცადა, მე ასე ვხედავ და ასე ვფიქრობ, იმაზე მეტადაც კი სცადა
სათავეში მოიყვანა ნაციონალური მოძრაობა, ვიდრე ამაზე მიუთითა ვინმე მან უთხრა. აქ არის საკუთარი ინტერესების თანხვედრა იმ ინტერესებთან, რომელიც შემოდის დასავლეთიდან. ეს არის და ეს. ანუ როდესაც მის ინტერესებში შედის მაგალითად, რომ ეს დირექტივა შეასრულოს, გააცოცხლოს ნაცმოძრაობა, იმით რომ იცის, რომ ამ გაცოცხლებით, ესე ვთქვათ, პოლიტიკურ ქულას დაიწერს დასავლეთთან, მაგრამ არა მხოლოდ დასავლეთთან, არამედ საკუთარ ხალხზე ზეწოლის მექანიზმსაც გააჩენს. აი დააკვირდით, ხო? ეს უკვე მის ინტერესებში შედის, ბუნებრივია, ამას ასრულებს. დასავლეთს ეუბნება, რომ რა გინდა თქვენი დირექტივა ხო შევასრულე, გავაცოცხლე ნაცმოძრაობა. ხალხს ეუბნება, მე თუ არა, ნაცმოძრაობა დაბრუნდება ხელისუფლებაში. ანუ აქ ორი კურდღელი დაიჭირა ფაქტიურად. ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, სანამ საკუთარ ჩვენი მოსახლეობა არ გამოიღვიძებს, სანამ არ მიხვდება იმას, რასაც აკეთებს და რასაც ჩადის ხელისუფლება, ბუნებრივია ხელისუფლება ყოველთვის ამ ბერკეტს გამოიყენებს საკუთარი მოსახლეობის, ესე ვთქვათ, გასაკონტროლებლად. იყენებს და გამოიყენებს კიდევაც. ერთ შენიერ დღეს, როდესაც ხალხი გამოვა და იტყვის, რომ ჩვენ აღარ გვეშინია, მობრუნდეს გინდა ნაცმოძრაობა, გინდა ჰიტლერი აღდგეს და ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაინც დავამარცხებ, აი მაშინ ჩაეშლება მთელი ეს გეგმები და დაიწყებენ ახალ გეგმებზე ფიქრს. მაგრამ ეს თუ დროულად არ მოხდა, დამიჯერეთ, რომ ჩვენ ძალიან ცუდ დღეს ვამბობთ. ჩაშლის დასაწყისი არის თუ არა, ჩაშლის დასაწყისის მაგალითად გამოდგება თუ არა 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნები, როდესაც მორიგი პოლარიზაციის სურათი შექმნა ქართულმა ოცნებამ, მეორე ტურში ყველგან გაიყვანა ნაციონალური მოძრაობა და 51% ამ მომრჩევლების არ მივიდა საარჩევნო ყუთთან და უარი უთხრა ამ ორ პოლიტიკურ ჯგუფს და უთხრა, რომ აი თქვენ შორის მეც მაგალითად, მათ შორის როგორც ერთმა რიგითმა მოქალაქემ და ერთმა ამ მომრჩეველმა უთხარი, ჩემი არ მისვლით, ხმის არ მიცემით, უთხარი ის, რომ თქვენ შორის ზღვარი წაიშალა, თქვენ ხართ ერთი იდეოლოგიის ქვეშ მოქცეული ორი პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ჰარმონიულად ცხოვრობთ საზოგადოების ხარჯზე, როგორც თქვენ თქვით, ბატონო გიორგი, და ოღონ საზოგადოების ხარჯზე, საზოგადოების ფიზიკური განადგურების ხარჯზე, მაგრამ როდესაც შიმშილზე, გაჭირვებაზე, ეკონომიკურად, სოციალურად ძიმე პირობებზე ვსაუბრობ და აი ეს არის თუ არა ნიშანი იმისა, რომ თქვენ ეს აღარ გაგიგივართ, ჩვენ გაბრაზებულები ვართ, დავიღალეთ იქ ერთმა ქალბატონმა თქვა, რომ აი დავიღალეთო უკვე ამ ორი, ხო, ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ყურები და არის თუ არა პასუხი, პირველი პასუხი საზოგადოების თვითმმართველობის არჩევნებზე ქართული ოცნების მისამართი და ნაციონალური მოძრაობის მისამართი, რომ აღარ გვინდიხართ. უნდა წახვიდეთ და დაგასრულებთ, აი გაბრაზებულები ველოდებით რაღაც ეტაპს, რომ თქვენ დასრულდეთ. აი თქვენს დაინახეთ თუ არა წლევანდელი თვითმმართველობის არჩევნები ასე. მე ეს დავინახე ჯერ კიდე 2018 წელს. 2018 წელსაც ზუსტად ესეთი მესიჯი იყო, მაგრამ მან კიდე პლუს დამატებული იყო ერთი რამ. ნაცმოძრაობას ზოგიერთმა ხმა მისცა ისეთმა, რომელმაც თქვა, რომ არა, არ მინდა ნაცმოძრაობა, მაგრამ არც ეს ქართული ოცნება არ მინდა. ამიტომ ვაზლევ ნაცმოძრაობას, რომ იქნება დავაბალანსო. კი, იქნება დავაბალანსო ეს პოლიტიკური მდგომარეობა. მაგრამ ბევრი არ მივიდა არჩევნებზე, ისევე როგორც არ მივიდა არჩევნებზე 21 წლის, ესე ვთქვათ, ოქტომბერში, ხო, ანუ ადგილობრივ არჩევნებზე. რატო? აი დააკვირდით, მოდი მათემატიკურად მიუდგეთ ამ საკითხს. 51% არ მიდის არჩევნებზე, ხო ესეა? 51% არის უმრავლესობა ქვეყანაში. არის. უმრავლესობა არჩევნებზე არ მისულა. ესე იგი, დარჩა უმრავლესობა, ანუ -1% უმრავლესობის -1% დარჩა გარეთ, რომელიც მივიდა არჩევნებზე, მაგრამ ესეც 59% გაიყო. გაიყო ნაცმოძრაობად, გაიყო ქართულ ოცნებად და გაიყო კიდე სხვადასხვა პარტიებად. ესე იგი, სხვადასხვა პარტიები რომ მოვაშოროთ იქიდან, დაახლოებით ეს იყო თუ არ ვცდები 15 თუ 18%-მდე. 18% რომ მოვაკლოთ 51%, ანუ 59%, ბოდიში. 18% რომ მოვაკლოთ 59%, დაგვრჩა 31, ხო ესეა? 31% ეხლა გაყავით იმ ნიშნულზე, რა ნიშნულზეც გაიყო ნაცმოძრაობა და ქართული ოცნება. ანუ თითქმის ნახევარი აიღეს, ხო? ერთმას და მეორემ. ანუ 31% ფლობს ნაცმოძრაობა და ქართული ოცნება ერთად. ისიც გაყალბებით, რა თქმა უნდა. გაყალბებით და თქვენ მესამედია საერთოდ. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მესამე, ეგ ხო არ არის ერთი პოლიტიკური პარტიის მესამედი? ეს არის ორი პოლიტიკური პარტიის მესამედი, რომელიც ერთი ამბობს, რომ უმრავლესობით ვარ, მეორე ამბობს, რომ ყველაზე დიდი ოპოზიცია ვარ. თუ ყველაზე დიდი ოპოზიცია არის 15%-იანი და უმრავლესობა არის 16%-იანი, მაშინ როგორ შეიძლება ასე
ქვეყანაში, ჩვენ ვისაუბროთ ან რაღაც ხვალინდელ კეთილდღეობაზე, ან დემოკრატიაზე, ან აი დააკვირდით. ეს 60% და 15% საგულისხმო, იმიტომ რომ გაყალბება ჭირდებათ, აი 16% რომ მიაღწიოს ქართულმა ოცნებამ, ან 20% ამის ფელი ჭირდება. ქართული ფინანსური და პოლიტიკური მობილიზება და ყველა ხერხის და ხრიკის გამოყენება, რასაც იყენებდა მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა. თითქმის გადაუჯოკრეს კიდეც, აი მიხეილ სააკაშვილს იმდენად ჩართულები არიან ამ ბრძოლის, რაღაც ბრძოლის ველად მიაჩნიათ არჩევნები და ჩვენ არ დავთმობთ, ფულს ჩვენ ავიღებთ, ბერკე ჩვენ გამოვიყენებთ, სადამსჯელო რაზმები ჩვენ გვეყოლება და საზოგადოებას კიდე ეუბნებიან, რომ შენ წადი მიეცი ხმა, არ ვიცი თუ გინდა პატრიოტთა ალიანს, მაგრამ შენი ხმა იქ გასახული არ იქნება, იმიტომ რომ მე მაგარი ვარ, მე ვარ ხელისუფლებაში, სავარძელზე მე ვზივარ და გაგიყალბებ ამ არჩევნებზე. ამით აღწევენ იმ რაღაც მცირე ჩედექს, რომელიც საზეიმოდ და გასახარებლად ნამდვილად არ ღირს. მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ, პატრიოტთა ალიანსის ამორჩეველი არჩევნებს რომ მიდის, თუ მივიდა ის რაოდენობა, რომელიც რეალურ ქალაქში, სხვადასხვა ქალაქში და რეგიონში რო ჩადის, ქალბატონი ირმა, ბატონი დავითი და ხალხი რო ეხება და თქვენ მოგეცეთ ხმა, ყველა რომ მივიდეს არჩევნებზე რეალურად და ხმა ყველა რომ მისცეს პატრიოტთა ალიანსს, კი გააყალბებენ, მაგრამ უკვე ის ტოტალური გააყალბება ვეღარ მოხდება. ეფექტი ასეთი არის. კი, ასეთი ეფექტი არის ვერ ექნება და თანაც თვითონ ოცნება ეხლა ოცნება უცხო დათვალა რამდენი აქ რეალურად პროცენტი რამდენი აიღეს, ხო? ამ 16%-იანმა პარტიამ იცის, რომ სხვებს რომ გაუყალბოს სტატუტარ თავსაც, რომ მიაწეროს მისი ხმები, უკვე იმდენი ჭირდება, რომ უმრავლესობაში იყოს. რომ უკვე ვეღარ გააყალბოს, ანუ ადრე 25%-ს რომ მოუმატო 10%, ხარ უმრავლესობაში, სიტყვაზე ვამბობ, ხო? მაგრამ ეხლა 16%-ს მიუმატო კიდე 36%, რომ უმრავლესობაში იყო, უკვე აღარ გამოდის. თუ შეიძლება ჩავერთვები. კი ბატონო, მოკლედ და ვიდეო უნდა ვნახოთ სწორედ საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებით. სწორედ ამ თემაზე მინდა ვისაუბრო, მე ქალაქში თვითმმართველობის არჩევნებში ვიღებდი მონაწილეობას და რუსთავში მოხდა ესეთი პრეცედენტი, რომ 16 ნაციონალური მოძრაობიდან შევიდა და 16 ქართული ოცნებიდან. ფიქრობ, ეს უბრალოდ ციფრები არ დაიმთხო ერთმანეს, ფიქრობ, რომ ეს უკვე წინასწარ იყო დაგეგმილი, რომ ესე მოხდა. კაფეო მაგალითია ხელისუფლების გაყოფის. კი, ანუ ეს ციფრები ესე ჰაერიდან არ მოსულა და რუსთავი მოგეხსენებათ პატარა ქალაქია, ყველა ერთმანეს კარგად იცნობს და როდესაც ქუჩაში დავდიოდი და ხვდებოდი მოსახლეობას, ხალხი იძახდა, რომ ჩვენ უჭერთ მხარს პატრიოტთა ალიანსს, თუმცა როდესაც დადგა მეორე ტური, ხალხი იძახდა, რომ ჩვენ გვიწევსო ცუცა და უფრო ცუც შორის არჩევნის გაკეთება. ფიქრობ, როდესაც ხალხს ამაზე უკვე ფიქრი უწევს, რომ ცუცა და უფრო ცუც შორის როცა არჩევანს აკეთებს, ესეთი რამე არ უნდა ხდებოდეს და ფიქრობ, უნდა მოუვიდეს სწორედ ისეთი ძალა, როგორიც არის პატრიოტთა ალიანსი, რადგან ეროვნულ მოტივებზე არის ეს ყველაფერი და ხალხი მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ჩემი აზრით, მოვადრო, როდესაც გაერთიანდება ქართველი ერი და ამ ორ, ესე ვთქვათ, ეშმაკს დაძლევს. როგორ სისტემით მოქმედებს ხელისუფლება არჩევნებზე 2019 წელს, მაშინ როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მაშინდელი თამარ ჟვანია სტუმრობდა პარლამენტს, ირმა ინაშვილმა ისაუბრა და უსაყვედურა კიდეც ამ სისტემის გამო ცესკოს თავმჯდომარესაც და ხელისუფლებასაც. გავიხსენოთ, რას ამბობდა ირმა ინაშვილი 2019 წელს პარლამენტში არჩევნებზე და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მე ქართველ ხალხს მინდა ეხლა მივმართო. ხედავთ რა ხდება საქართველოს პარლამენტში? ხედავთ რა დონეზე მივედით და მიიყვანა ქართულმა ოცნებამ ეს ქვეყანა, რომ უკვე ბოკერიები ამხელენ ქართულ ოცნებას და გამოდიან და სანდრო გირგვლიანს იცავენ. სამარცხვინოა რაც დღეს ხდება და ქართულ ხალხს მინდა უთხრა, ორივე უნდა დავამთავროთ ჩვენ. ქართული ოცნებაც უნდა დავამთავროთ და ნაციონალური მოძრაობის ეს ორივე მოღალატე ჯგუფიც. რისი დამცველები ხართ თქვენ? ქართულ ოცნებას ვეუბნევი, არ ხალხისთვის ვერ მოგივლიათ და ეხლა გადასული არიან თქვენი მხილების რეჟიმზე. კარგია რომ ეს ხდება, ახია, კიდე ერთხელ ვამბობ თქვენზე. იმიტომ რომ შეერწყით ამ დამნაშავეებს, რეზოლუციას ჩვენსაც მხარი არ დაუჭირეთ. არჩევნების წინ გახსენდებათ მარტო ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებები და ესეთი ქვეყანა აშენეთ თქვენა, უზნეო ქვეყანა, აღარავინ აღარავის პატივს რო არაცემს. საერთოდ დაკარგულია ყველანაირი პატივისცემა, ყველანაირი ზნეობა, მორალი.
ორივეს დაგამხობთ ქართველი ხალხი, აი გეუბნებით მე თქვენ. ქალბატონი თამარი რა, სტატისტიკითაც არ უნდა წარსდგეს პარლამენტის წინაშე, რამდენი საჩივარი შევიდა, რამდენი დაკმაყოფილდა, რამდენი არა. ჩვენ ნანახი გვაქვს ეს კინო, მე პირადად ნანახი მაქვს საგარეჯოში, საქართველოს სხვადასხვა რაიონებში. გინდა დაწერე ეს საჩივარი და გინდა ნუ დაგიწერია. განსაკუთრებით ოპოზიციის მხრიდან დაწერილი საჩივრები ყოველთვის ხდება ისე, რომ არ კმაყოფილდება. მით უმეტეს თუ სასამართლოში მიხვედი და ამიტომ ვაპროტესტებდით ჩვენ სასამართლო სისტემაში მიმდინარე პროცესებს და ამიტომ ვაპროტესტებთ, რომ არც ერთი საჩივარი, არც ჩვენი, არც სხვა ოპოზიციური პარტიების არ დაკმაყოფილებულა სასამართლოში საარჩევნო დარღვევებთან დაკავშირებით. და თქვენ ქალბატონო თამარ და ცესკო ნუიფიქრებს, რომ არჩევნების საკითხი რაღაცა მხოლოდ ვიწრო კომპეტენციაში ეხება ცესკოს. ქვეყანაში რწმენა იკარგება არჩევნებისადმი. აღარც კანდიდატებს ჯერათ, რომ არჩევნებში მონაწილეობას აზრი აქვს და აღარც ხალხს არ ჯერა, რომ არჩევნებში ის შედეგი იდება საბოლოო ჯამში, რაც უნდა დაიდოს. მაგრამ ცესკოში ყველაფერი დავარცხნილი გაქვთ, უბნებზეც ყველაფერი დავარცხნილია, ვერავინ თითქოს ვერსად ვერ შემოგედავებათ. მაგრამ აგერ ჩახვალ იორმუღალოში, რომელიც ყველა უბანი მისი არის ხმების ბეღელი ხელისუფლებისთვის. ეს გადასარევათ იცით თქვენც, გადასარევათ იცის ხელისუფლებამაც, ყველამ, მაგრამ ვერ მოვერიეთ ამ საარჩევნო უბნებს. და სწორედ ამ უბნების ხარჯზე ხდება ხოლმე მერე ხელისუფლების წარმომადგენლების ჭყალებში ტრიუმფალური გამარჯვებები. იქ სადაც წაგებული აქვთ რეალურად იმ კანდიდატებს. და მე მინდა მოუწოდო დღეს პარლამენტს, განსაკუთრებით ოპოზიციას პარლამენტში, ხელისუფლებასაც და უმრავლესობასაც, სადაც ალაგ-ალაგ მოკავშირეები იმედია მაინც მყავს შემორჩენილი, საარჩევნო სისტემა უნდა შევცვალოთ. საარჩევნო სისტემა უნდა შეცვლილიყო ძალიან ბევრი წლის წინ, თუმცა ქართულ მოოსებამ ზუსტად ისე გააგრძელა ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა ამ სფეროში, როგორც ყველა სხვა დანარჩენი მიმართულებით, მაგალითად სასამართლოს მიმართულებით. რწმენა ეკარგება, ხალხს ამბობდა ირმაინაშვილი 2019 წელს საკანონმდებლო ორგანოში. სწორედ ამ თემაზე მინდა გავაგრძელოთ საუბარი. ნიკა მურუსიძეს ვთხოვ კომენტარს, როგორ ფიქრობ ნიკაი, როგორც ახალგაზრდა, რომელიც აკვირდება პოლიტიკურ პროცესებს და ახალი შემოსული ხარ პოლიტიკურ ცხოვრებაში. რატომ არის სკეპტიციზმი საზოგადოებაში? რატომ ამბობენ უარს ადამიანები არჩევნებში მონაწილეობაზე? და იმედგაცრუების შემდეგ პრაქტიკულად პოლიტიკურ პროცესებს ეთიშებიან, რაც ასე არ უნდა იყოს ბუნებრივი, იმიტომ რომ ბრძოლა და მოძრაობა მუდმივი პროცესი უნდა იყოს იმისთვის, რომ რაღაც შეიცვალოს ქვეყანაში, მაგრამ რწმენაა დაკარგული საზოგადოებაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? გეთანხმებით და სწორედ ეს ხდება ძირითადი მიზეზი იმისა, რომ საზოგადოება თავს იკავებს მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. რომ შევეხოთ კონკრეტულ ჩვენს თაობას, ძირითადად რატომღაც თავს ვიკავებთ პოლიტიკურ სფეროში და ქვეყნის კეთილდღეობაში მონაწილეობის მიღებისგან. არ ვიცი ეს რატომ ხდება, ბევრი სხვა ფაქტორია, რაც ჩვენთვის უპირატესია. და ეს ფაქტორი არ გამომდინარეობს ქვეყანაში და ქვეყნისათვის კეთილდღეობისთვის ქმედებული საქმეებში. აღარ ვფიქრობთ, რადგან ამდენი წელია ვხედავთ იმ იმედგაცრუებას, იმ შეპირებებს, რაც ვითომ დააკეთდება. ამ დროს კი დგას ის კონკრეტული და პირადი მიზნები, რასაც დღევანდელი ხელისუფლება, ასე ვთქვათ, საკუთარი საკეთილდღეო მართავს და წარმართავს ისე, როგორც თვითონ სურს. ჩვენი თაობა დღესდღეობით გატაცებულია ისეთი მარტივი საქმიანობებით და ისეთი საზოგადო საქმიანობებით, რომ აღარ ვფიქრობთ საერთოდ ქვეყანაზე, აღარ ვფიქრობთ იმაზე, თუ ვინ იქნება სათავეში, რადგან ოდესღაც დაკარგა ამ ყოველნიმემ აზრი. იქა პატრიოტთა ალიანსს ყავს ყოველთვის გამორჩეულად აქტიური ახალგაზრდული გუნდი, რომლის წევრიც თქვენ ხართ. ფიქრობ თუ არა, რომ სწორედ აი ამ ახალთაობას, ახალ ტალღას შეუძლია ცვლილებები შეიტანოს პოლიტიკურ ცხოვრებაში? იმიტომ რომ მე როდესაც ვიყავი სტუდენტი და არტოვებდი არც ერთ აქციას, სადაც ფიქრობდი, რომ როგორც რიგითი მოქალაქე უნდა ყოფილიყავი, მქონდა ამის განცდა, რომ დღეს თუ არა ხვალ მაინც რაღაც შეიცვლებოდა ქვეყანაში. ასე იყო ალბათ 1978 წელსაც, ხო, როდესაც ქართულ ენას იცავდა მაშინდელი ახალგაზრდობა და მაშინაც, როცა დამოუკიდებლობის მოპოვება და აღდგენა უფრო სწორად შეძლო ჩვენმა სახელმწიფომ. და ასე იყო ყოველი
პოლიტიკური პროცესის დროს. დღეს რა უნდა გააკეთონ თქვენმა თანატოლებმა იმისთვის, რომ აი ეს სკეპტიციზმი გაქრეს? როგორ მოუწოდებთ თქვენ თქვენს თანატოლებს? ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ, როდესაც სტუდენტები ვიყავი, ერთმანეთს ვკიდებდით ხელს და მივდიოდით აქციაზე. ერთმანეთს ვეუბნებოდით, რომ აი იქ უნდა მდგარიყავით, სადაც ჭირდებოდა ჩვენს სახელმწიფოს. იცით, პირადად მე მინდა ვიცხოვრო ქვეყანაში, სადაც არ იქნება საჭირო რაიმე ტიპისა და ფორმის აქციები. მინდა ვიცხოვრო ქვეყანაში, სადაც ჩემი თანატოლები და პირადად მე, ჩემს გარშემო არსებული ადამიანები, ეს მეგობრები, ვიქნებით კომფორტში და არ ვიფიქრებთ იმაზე, რომ წავიდეთ ქვეყნიდან იმ მიზნით, რომ ვიცხოვროთ კარგად. დღესდღეობით არანაირი რესურსი არ გაგვაჩნია ჩვენი პოტენციალი მაქსიმუმით გავშალოთ. ამას ქმნიან, ეს არ არის რეალური მოცემულობა, არ არის. რა თქმა უნდა და მინდა თქვენს მიერ ნახსენებულს ჩავეძიო, რაც მანამდე ისაუბრეთ, აი წინასწარი ჩაწყობები, ეს ქმედებები, რომ არჩევნები ოღონდ დამოვიგოთ, ეს ოდესღაც შეიქმნა, შემოვიდა და ადგილი დაიკავა. დღესდღეობით არც ერთი არჩევნები არ ტარდება ამ ჩაწყობების გარეშე. და რაც მთავარია, ისევ ჩვენ და ჩვენი თანატოლები იღებენ ამაში მონაწილეობას მარტივი პირობით, რომ გარკვეულ თანხებს გვთავაზობენ ახალგაზრდას ამის იქით ჯერჯერობით. არაფერი არ აინტერესებს, იმიტომ რომ იცის, ის რამდენიმე საათი იქნება საარჩევნო უბანზე და აიღებს იმ თანხას, რაც იმ მომენტში სჭირდება. ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში არ არსებობს. ანუ ხელისუფლებები ქვეყანაში სარგებლობენ იმ სოციალური ფონით, რაც არის და ასე მარტივია მართვა ამ მრჩევლის. დიახ, გეთანხმებით და ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ეს ხელისუფლება დღეს ისევ არჩა სათავეში, არის ის, რომ არა მარტო ჩვენ, არამედ უფროს თაობასაც პატარ-პატარა სოლიდური თანხების, ასე ვთქვათ, ჯიბეში ჩადებით მიყავთ არჩევნებზე და პირადად დავდექი ფაქტის წინაშე აპლიკაციის მეშვეობით ქართული ოცნება ოდესღაც არჩევნებზე და დღემდე სპეციალური სიებით სარგებლობს, სადაც კონკრეტული ადამიანების სახელი და გვარები წერია თანატოლებს. ამ აპლიკაციას აბარებენ ტრენინგის სახით, რამდენიმე დღით ესაუბრებიან, უხსნიან როგორ მუშაობს, როგორ ფუნქციონირებს, შემოსული ხმების რაოდენობიდან ფიქსირდება სახელი და გვარები ქაღალდის ფურცელიდან, გადაგაქვს აპლიკაციაში, როგორც ჩემს მიერ, ანუ ქართული ოცნების მხრიდან მოწვეულ, მოპატიჟებულ თუ მოსყიდული ადამიანი მოვიდა ნამდვილად და ამ ადამიანს კონკრეტული ანაზღაურება იმისათვის, რომ მოვიდა და მოიყვანა კიდევ ათობით ადამიანი. პირადად შევესწარი ფაქტებს, რომ ჩვენ საცხოვრებელ ეზოებში, უბნებში არის ერთი კონკრეტული ადამიანი ან რამდენიმე, ვისაც აბარია, რომ აი შენ უნდა იყო ის, ვინც მე მომიყვანს არჩევნებზე 30 ადამიანს, სანაცვლოდ მიიღებ აი ამას. Ну თანხას. კოორდინატორებს და აგიტატორებს. აი ამ მთელი ინფრასტრუქტურა. კი ბატონო, აი სისტემატურად ხედავ აი ამ მოსყიდვის ფონზე შექმნილ ხელისუფლებას, რაც შეიძლება ჩავდგინოთ. რა თქმა უნდა, რაც ნიკა, რაზეც ნიკა საუბრობს, ეს რეალობაა და მეც შევსწრებულა ამ ყველაფერს. ახალგაზრდებისთვის არ არის განვითარების გზა. არ არის ღირსეული სამსახური. ახალგაზრდებს უწევთ ძალიან მცირე თანხაზე მუშაობა. ზოგს ძალიან უჭირს და სწავლის გადასაფასურსაც ვერ იხდის და ამაში თავრობა არ ეხმარება. ფიქრობ, რომ როდესაც ახალგაზრდას უნდა რომ თავის ქვეყანაში განვითარდეს და იმის ფიქრი არ აქვს, რომ აქედან წავიდეს და სხვაგან მოიპოვოს, ეს ასეთ ადამიანებს უნდა დაუდგეს სახელმწიფო გვერდში, ჩემ თანატოლებში, ჩემს მეგობრებში უკვე ძალიან გახშირდა ის სიტყვა, რომ მე ამ ქვეყნიდან უნდა წავიდე, იმიტომ რომ აქ ვერ ვითარდები და ვერ მივახცე იმას, რაც მე მინდა რომ ცხოვრებაში ვაკეთო. ეს არის კატასტროფა, მიუღებელი არის და სწორედ ამიტომ მე ჩემს გუნდთან ერთად ვცდილობ, რომ ისეთი საქმე გავაკეთო, რომ ჩემს თანატოლებს, ახალგაზრდებს არ გაუჩნდეთ იმის სურვილი, რომ საქართველო უკვე უკან მიდის და მე აქ ვერაფერს ვერ მოვიპოვი. პირიქით, სწორედ ამიტომ ჩვენ გავერთიანდით, ჩვენ მოვიარეთ საქართველოს კუთხეები, ვესაუბრებით მათ ჩვენს იდეებზე, რომ გვინდა, რომ ჩვენი საქართველო უფრო წინ და წინ წავიდეს. უკვე რეაქცია როგორია, დავით? თქვენ ჩადიხართ, საუბრობთ, ცდილობთ. უკვე რეაქცია როგორია? დიახ, აი ხალხის, ვისაც ესაუბრებით, რეაქცია როგორია? მოყვებიან თქვენს? არასდროს
კიდეებს. არავის არ უთქვამს ისეთი რამ, რომ მე ამაში არ ჩავერთვები, ესეთი რამე არ მახსენდება. ყველა ჩვენს თანატოლებს, ვისაც ვესაუბრეთ, დღეს ჩვენთან ერთად არიან, ერთი ადამიანიც არ ყოფილა ისეთი, რომ მას სურვილი არ გაჩენოდა ამ ყველაფერში, რომ ჩართულიყო და ეს ძალიან მაგარი არის, ძალიან კარგი არის, რადგან სხვადასხვა რეგიონებში, სოფლებში და ქალაქებში არიან ისეთი ახალგაზრდები, ვინც ეროვნულად მოაზროვნები არიან და უნდათ რომ თავის სამშობლო წინ და წინ წავიდეს. და რა თქმა უნდა, ჩვენი კარი მათთვის ყოველთვის ღია იქნება და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მათი იდეები, მათი შეხედულებები, რა თქმა უნდა, მოვიდეს ქმედებაში. თუმცა სამწუხაროდ არიან ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც ასე არ აზროვნებს და არ ფიქრობს და მათი ასე ვთქვათ, მომავალი რატომღაც, ანუ ისინი საკუთარ მომავალს ხედავენ მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებით. რატო? იმიტომ რომ ხელისუფლებამ არაფერი არ გააკეთა იმისათვის, რომ ახალგაზრდას ეფიქრა დარჩენაზე საქართველოში და საქართველოში აეწყო ცხოვრება და ანუ საკუთარ მომავალზე, საკუთარი მომავალი დაენახა ჩვენს ქვეყანაში და არა ქვეყნის გარეთ. მე ყოველთვის ვსაუბრობ ხოლმე ამ თემაზე თქვენი ეთერით და არაერთხელ მითქვამს, რომ ეს სიდუხჭირე და ეს გაჭირვება ქვეყანაში არის დაკვეთა. ეხლა ზოგმა შეიძლება იფიქროს, რომ როგორ შეიძლება ეხლა ვიღაცამ დაგვიკვეთოს, თუნდაც დასავლეთმა ხო სიღარიბე. ეს დაკვეთა არის უბრალოდ, ასე ვთქვათ, ფიგურულად ვამბობ ამას, მაგრამ სინამდვილეში დაკვეთა მოდის როგორც დასავლეთიდან, ასევე ხელისუფლების მხრიდანაც ბუნებრივია, იმიტომ რომ სანამ ადამიანი არის გაჭირვებული, მისი კონტროლი არის შესაძლებელი. როცა ადამიანი უკვე აღარ არის გაჭირვებული, ის კონტროლის ქვეშთან გადის და შენ მერე მას ვეღარ აკონტროლებ. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა ზოგადად, ახლა საუკუნეების მანძილზე, რასაც მიხვდნენ ფსიქოლოგიურად, როგორ შეიძლება ზეგავლენა მოახდინოთ მოსახლეობაზე და კონტროლის ქვეშ ვყავდეს. ანუ ეგ არის ეს მიღწევა რა, იყოს მშიერი, სადაც ერთ ლუკმაპულს გადაუგდებთ, იქ შეასრულებს ყველა დავალებას, რასაც მივცემთ. თუ ადამიანი არ არის მშიერი და არის მაძღარი, ბუნებრივია, ის უკვე იწყებს ისეთ რაღაცებზე ფიქს, რაც სერიოზულად აცდენილია, ორიენტირებული აღარ არის გადარჩენაზე, რაც აცდენილია იმ ინტერესებს, რა ინტერესებსაც ემსახურება კონკრეტული ხელისუფლება. თუნდაც დღევანდელი მაგალითი რომ მოვიტანოთ და საერთოდ ზოგადად არჩევნების წინ ხომ გვესმის მთავრობის და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებისგან, რომ რაღაც გაიზრდება. დღეს მთავრობის ხომაზე მე რამდენად უკვე გადაწყვეტეს, რომ ვთქვათ, პენსიონერებს უნდა მოემატოთ რამდენიღაც ლარით პენსია. ეს ბიუჯეტის პროექტში ისედაც აი სააკაშვილის დროს ერთი და იგივე შენობას რომ ყველა რაკურსით სათითა ოთხსნიდნენ, აი ამ 20 თუ 30 ლარით პენსიის მომატება არის ზუსტად რამდენიმე რაკურსით. არჩევნების წინ, არჩევნების შემდეგ, არჩევნებიდან ორი თვის შემდეგ ყოველდღიურად გვიმეორებენ, რომ რაღაც უნდა მოემატოს ხანდაზმული ადამიანების შემწეობას. ერთი განსხვავებით, სააკაშვილის დროს საუბარი მიდიოდა და ნუ რაღაცას ცდილობენ, რაღაცა გაეკეთებინათ. ეს ხელისუფლება შვება შემდეგ რამეს, ანუ პენსიას უმატებს რეალურად, მაგრამ პენსიის მომატებასთან ერთად იწევა ასევე ფასები. სკიდველუნარიანი აღარ არის, რა თქმა უნდა. ის პენსია, რომელიც იყო, ვთქვათ, 100 ლარი ერთი 5 წლის წინ თუ 10 წლის წინ, დღეს შეიძლება იყოს 200 ლარი, მაგრამ როგორც 10 წლის წინ პენსიონერი ამ 100 ლარით რაღაც ელემენტარულ კალათას ყიდულობდა, ხო, ანუ საკვებ კალათას, იგივე ყიდულობს დღესაც. ანუ მისი გაზრდა არის მხოლოდ სიტყვიერი. ადამიანმა შეიძლება თქვას, რამდენი გაქვს პენსია? 200 ლარი ან 300 ლარი. მაგრამ მას თვითონ არაფერი არ შეეთხო. ადამიანმა ვერ იგრძნო, რომ მას მოემატა. ანუ მან იცის, რომ ციფრის თვალსაზრისით, კი ბატონო, 200 მეტია 100-ზე. მაგრამ როგორც წესი, ადამიანი ამას ფიზიკურად ვერ გძნობს, იმიტომ რომ როგორც ადრე აკლდა საკვები პროდუქტი, როგორც ადრე აკლდა ტანსაცმელი, როგორც ვერ იხდიდა ნორმალურად კომუნალურ გადასახადს, დღესაც ანალოგურ მდგომარეობაშია. ამიტომ ის მომატება, რასაც ახლა ის, რასაც საუბრობს ხელისუფლება, ჩვენ მოგიმატებთ, ამასთან ერთად ფასი ემატება ყველაფერზე და ბუნებრივია, ეს არის მუდმივი ილუზია, ვითომ პენსიის გაზრდის, სოციალური დახმარების გაზრდა ასე შემდეგ. და მე არ დავამთავრებინით, როდესაც ვსაუბრობდი, მე რისკმა მინდოდა, რომ ჩვენ სამხრეთ კავკასიის რეგიონში ჩვენ გვიკავია ყველაზე სტრატეგიული, ასე ვთქვათ, ადგილმდებარეობა. ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ყველაზე კარგად ამ რეგიონში, წარმოიდგინეთ. თუ ჩვენ დაბალანსების პოლიტიკას ვიყენებთ და ყველას ვესაუბრებით პირველ რიგში საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე და ყველა ქვეყანა, თუნდაც მეზობელი ან არამეზობელი, ვისაც ინტერესი აქვს სამხრეთ კავკასიის რეგიონში და ასე შემდეგ, თუ ყველა ქვეყანას ვესაუბრებით, ხო გეუბნებით, პარიტეტის დაცვით და ვესაუბრებით პირველ რიგში საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, დამეჯერეთ, მე მგონი
ჩვენ ქვეყანას ვერც ერთი ქვეყანა ვერ აჯობებს, მაგრამ როცა შენ ხიდი საკუთარ ქვეყანას და მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის გამხიდველობა. როცა შენ რაღაც ფულს იღებ იმის სანაცვლოდ, რომ რაღაც კანონი მიიღო, რომელიც ქვეყნისთვის არის დამღუპველი, გამხიდველი ხარ და მოღალატე. მეტი რაღაც რა შემიძლია ვთქვა. იმასაც ნიჭი უნდა, რომ გეოპოლიტიკური კოზირი აქციო ყველაზე მთავარ სისუსტეს. ხო, მაგრამ მაგაში ფულს როცა იღებ, ამას უკვე ნიჭი აღარ უნდა. ხო, ამაზე. ამას უნამუსობა უნამუსობა, ამას ღალატი ქვია. მე გავაგრძელებ, რაზეც ბატონი გიორგი საუბრობდა და აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც სჭირდებოდა გაღარიბებული, გაღატაკებული ხალხი, სწორედ იმის გამო, რომ ემართა შემდგომ ეს საზოგადოება. და როდესაც ფრაგმენტულად გვესმის ჩვენ ხელისუფლების მხრიდან, რომ იქ რაღაც ეკონომიკა გაიზარდა, იქ 20 ლარით პენსია გაიზდება, იქ სოციალური შემწეობა იზდება, საბოლოო ჯამში ყველანი ვხედავთ, რომ ეფექტს ვერ ახდენს კი არა, პირიქით უკუ ეფექტი აქვს. თითქოს ერთის მხრივ გამოდიან და გაღიმებული საამაყო სახით საუბრობენ, როგორ წარმატებას მიაღწია ქართულმა ეკონომიკამ, ბიუჯეტი როგორ გაიზარდა და როგორ აძლევს ეს გაზრდილი ბიუჯეტი შესაძლებლობას მართველ გუნდს, რომ საზოგადოებაზე იზრუნოს. მაგრამ ამ დროს რას ვხედავთ ჩვენ? ციფრები და სტატისტიკა რას გვეუბნებია? რომ გვეუბნება, რომ იზრდება სოციალურ შემწეობათა ციფრი და 600,000-ზე მეტია ეს, რაც არის დარეგისტრირებული და რასაც ფურცელზე შავი თეთრით თეთრზე ხედავთ. მაგრამ რამდენია ვისაც უნდა და უბრალოდ ვერ ახერხებს? ზოგსეუბნებიან, რომ ერთ ქალბატონს სხვა შორის ძალიან საინტერესო ისტორია ჰქონდა, უბრალო რაღაც რკინის კონსტრუქციაზე უთხრეს და დაუწერეს, რომ გინდა თუ არა ჭურჭლის საერცხი მანქანა გაქვთო, და ამ ქალბატონს ტელევიზორიც კი არ ჰქონდა ჭურჭლის საერცხის მანქანაზე და ფუფუნების საგნებზე ხომ ლაპარაკი ზედმეტი, ანუ თითქოს საქმეს აკეთებენ, მაგრამ ესეც ფასადურია, ესეც რაღაც პოსტულატურია და საბოლოო ჯამში მაციურები ისევ ცარიელი გვაქვს და შემცირების მაგრად უფრო და უფრო მეტად იზრდება, უფრო მეტი ადამიანი არის დაუსაქმებელი და უფრო მეტი ადამიანი თვლის დაუსაქმებლად თავს, უფრო მეტი ბავშვი ვეღარ დადის სკოლაში, უფრო მეტი ნისის რეულია, უფრო მეტ ბავშვს აქვს ნაკლები საჭმელი და ეს საამაყო სახეები, რომ საბოლოო ჯამში საზოგადოებას აბრაზებს, ამას ვეღარ ხვდება ჩვენი ხელისუფლება. და აი ეს ფასადურობა სადამდე უნდა გაგრძელდეს, გაურკვეველია სადამდე ეყოფა ძალა პრინციპში ქართულ ოცნებას და აი დააჯეროს დაუჯერებელი საკუთარ თავსაც. როდესაც სოციალურ დახმარებას უხსნიან იმის გამო, რომ ადამიანს მაცივარი აქვს სახლში, ხანდახან იმაცივარს რომ ხედავ, იმდენად ძველი მაცივარია, რომ გაყიდვა მოინდომოს, შეიძლება ლარსაც არ მისცემენ ამ მაცივარში. როდესაც საუბრობენ, რომ მაცივარი ადგან გაქვს, ესე იგი კომუნალურ გადასახადსაც იხდია. ანუ ესე იგი რა უნდა სოციალურად დაუცველი, ეს როგორი ფენა უნდა იყოს, რომ სოციალური დახმარება მიიღოს? მაცივარი, ანუ ტელევიზორი არაფერი არ უნდა ქონდეს და რაც მთავარია, არც დენი, არც წყალი, არც ბუნებრივი აირი არ უნდა ქონდეს. ანუ ზამთარ, ზაფხულ უნდა იყვნენ სადღაც 4 კედელში, ესეც მათ არ უნდა ეკუთვნოდეს, იმ რომ მაშინ სოციალურ დახმარებას არ მიიღებენ. ანუ რაზე ვსაუბრობ? სასაცილო ვინ ადგენს კონკრეტულად იმ ზღვარს, რომლის ზემოთაც არ შეიძლება მიეცეს სოციალური დახმარება და რომლის ქვემოთაც იძლევა? ვინ ადგენს? აი ვიღაცა ზის ვითომ ჭკვიანი ადამიანი და ამბობს, არა, მაცივარი თუ აქვს, მოდი არ მივცეთ. თუ აქვს ბუნებრივი აირი, არ მივცეთ. როგორ გადარჩება? აი რამდენ საძლევ? 40 ლარი თუ 60 ლარია დახმარება? ოფიციალური მონაცემებით 600,000 გადასდა რამდენ რეკორდული მაჩვენებელია სოციალურად დაუცველი ადამიანების ქვეყანაში. თან იმ ფონზე, რაზეც თქვენ საუბრობთ, ბატონო გიორგი, კრიტერიუმები, რომელიც ადგენს ადამიანი სოციალურად დაუცველია თუ არა, არა თუ საკამათო და სადაოა, არის აბსოლუტურად მტრული დამოკიდებულება ხალხის მიმართ. მაცივარი კი არა, აი კომუნისტების დროს რომ ბინა მიიღო ადამიანმა გარემონტებული, იმას უთვლიან დღევანდელ ქონებად. პარკეტი რო თულა, პარკეტი, ის პარკეტი თუ არა. რატო ეს მე ამ ქართული ოცნების წარმომადგენლებს გაღიმებული სახები თითქოს დიდი საქმე გააკეთეს, როცა 600 რეკორდული მაჩვენებელია, როგორც ჩვენ ამბობთ, ეს არის ფაქტი და ამ დროს გამოდიხარ და მე მაგარი ხელისუფლება ვარ, მეუბნები. აი როგორ უნდა დაგიჯერო, რატომ უნდა დაგიჯერო? შენ რატომ აძლევ საკუთარ თავს ამის უფლებას, რომ ეს გვითხრა საზოგადოებას? ის არ გეუბნება, რომ მაგარი ხელისუფლება ვარ, ბევრი გაგიკეთე. ის გეუბნება, მე მაგარი ხელისუფლება ვარ, ვერ მერევიო. რასაც მინდა იმას ვაკ, ამას გეუბნება. თქვენ როცა ჩვენის პარლამენტში სოციალურად დაუცველი ადამიანების კადრები, მე მახსოვს პოლიტიკური შეფასებები ხელისუფლებისგან, რომელიც სამართლიანობის სახელით მოვიდა ქვეყნის სათავეში. მე მახსოვს
ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, მაშინ ბრალს გდებდათ, რომ ეს პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოიყენეთ. თითქოს ის ადამიანები არ არსებობენ ქვეყანაში, თითქოს ადამიანები არ იხვეწებიან ლუკმაპურს და ეს ვინმე მოფიქრებული და გამოგონილი ისტორია. რას დაინახავენ შავი ჯიპებიდან? ჩემთან ბოდიში დავით, ჩემთან არ უთქვამთ. ეს მერე უკვე შეფასებებში. ეს მერე უკვე არა მხოლოდ შეფასებებში, ანუ გარეთ უკვე ჟურნალისტებს ინტერვიუში ეს უთხრა, თორემ ბუნებრივი ახლა ჩემთან რო ეთქვა და პოლემიკაში შემოსულიყო, პასუხს გავცემდი, მაგრამ როგორ შეიძლება გაიმართლო თავი იქ, სადაც შენ თყვანი ხარ? უნდა ილაპარაკო ყუილები და ამით არიან დაკავებული. მე ვეთანხმები იმას, რომ ფულით ცდილობენ ადამიანების მოყიდვას იმ ადამიანებისას, ვისაც შესაძლებლობა არ აქვს. ჩვენ ორგანიზაციას ასევე საქველმოქმედო ჯგუფი წყავს და ხშირად მივდივართ ოჯახებში და ხვდებით იმ ადამიანებს, ვისაც ძალიან უჭირს და ისინი იმყოფებიან უკიდურეს ზღვარზე და მათი ყოველდღიური საფიქრები მხოლოდ ის არის, რომ პურის ფული როგორ იშოვონ და პური როგორ შეჭამონ. როდესაც კი არსებობს ვიცი სასადილოები და ერთმა მაგალითს მოვიყვან, ერთმა ბებომ გთხოვა, რომ თუ შეიძლება მე ფიზიკურად მისვლა არ შემიძლიაო იქო და საჭმელი რომ იქიდან მომიტანოთო, რა თქმა უნდა დავთანხმდით და წავედი ჩემი ფეხით და მივედი და როდესაც ეს საჭმელი უნდა მიმეტანა მასთვის, რა თქმა უნდა პარკში ჩამოვიდეს, წამოვიღე და გავხსენი და ისეთი რაღაცები დავინახე შიგნით, რომ შეიძლება ეს ადამიანო არ შეჭამოს რა. ეს არის ძალიან მიუღებელი და ესეთ ადამიანებს ყურადღება უნდა მიექცეს და ვერასდროს ვერ იქნება სახელმწიფო წელში გამართული, როდესაც ადამიანები ესეთ უკიდურეს ზღვარზე არიან. კიდე ერთ მარტივ მაგალითსაც მოვიყვან, ერთი რუსთაველის ქუჩა რო გაიარო და თვითონ მოწყალე ადამიანს რო, ანუ 10 თეთრიანები დაურიგო რა, გზაში იმდენი შეხვდება ერთ ქუჩაზე, რომ შეიძლება ერთი 2000 ლარი და 3000 ლარი დაჭირდეს ამ ყველაფერს და წარმოვიდგინოთ ეხლა მთლიანი ქვეყნის მასშტაბით რამდენი გაჭირებული ადამიანი არსებობს და ვისაც უბრალოდ პურის ფული არ აქვს. ანუ ვერასდროს ვერ იქნება ქვეყანა წელში გამართული, როდესაც ამდენი ადამიანი შიმშილობს და ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს, იმიტომ რომ ეს არის უკიდურესი სიტუაცია და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს. იცით რა არის? დავკარგეთ წრფელი ქმედებები. არ გაგვაჩნია აი ის ნამდვილი სურვილი, რომ დავეხმაროთ ერთმანეთს. დღესდღეობით მთავრობა, მოქმედი მთავრობა პირადად ჩემი აზრით საერთოდ არ ფიქრობს არაფერზე გარდა იმისა, რომ ბედნიერი სახეები თიარონ საკუთარ კომფორტში, სიმდიდრეში, რაც ისევ ჩვენი ქართველი ადამიანების ხარჯზე მოიპოვეს ამ რამდენიმე წლის მანძილზე და კიდევ განაგრძობენ. ბევრად უარეს სიტუაციასა და მდგომარეობაში აღმოჩნდებით, თუ კი დღეს არ დაუწყებთ ისევ ქმედებას. ვისურვებდი, რომ თითოეული ჩვენგანი მარტივად გადადგავდეს ნაბიჯს და თუნდაც აი ეს არჩევნები მივიდეს, საკუთარი ხმა დააფიქსიროს, რომ ფაქტობრივად შეუძლებელი გახდეს მოსყიდვა, გაყალბება და ასე. მიუბრუნდებით ჩვენ სოციალურ თემატიკას, აუცილებლად არჩევნები ახსენა ნიკამ. ძნელია ადამიანი ფიქრობდეს არჩევნებზე, საარჩევნო კანონმდებლობაზე, კოდექსზე, რომელიც მართლა მახინჯი გვაქვს სამწუხაროდ და ასე ვატარებთ არჩევნებს, სადაც არ არის განსაზღვრული რა არის ადმინისტრაციული რესურსი, რა არის მოსყიდვა, რისი უფლება აქვს ხელისუფლებას და რისი არ, იმიტომ მთელი არჩევნები ქართულ მოუწნებამ ჩაატარა ქვეყნის ბიუჯეტის და იმ პროექტების გამოყენებით და პრეზენტაციით, რომელსაც არა ქართული ოცნება, არამედ ქვეყნის ხელისუფლება და მთავრობა აკეთებს. ანუ ქართულ მოუწნებამ ზღვარი ვერ გავლო პარტიულ და სახელმწიფო რესურსებს შორის. ძალით წაშალა უფრო. ეს სამწუხაროდ კანონით დაშვებული ქმედებაა. კანონი არ უკრძალავს ქართულ ოცნებას, სად დაიჭიროს ზღვარი პარტიულ და სახელმწიფო რესურსებს და ინტერესებს შორის. ბატონო გიორგი, არჩევნებზე თქვენ, როდესაც იყავით ფრაქციის თავმჯდომარე პარლამენტში, ძალიან ბევრს საუბრობდით. თქვენი ფრაქცია იყო ყველაზე აქტიური პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც და პოლიტიკური ძალა, რომელიც მუდმივად ამბობდა, რომ ცვლილებებია საჭირო. მაგრამ ქართულმა ოცნებამ ზუსტად იმ კანონმდებლობით ჩაატარა არჩევნები, რა კანონმდებლობითაც 2012 წლამდე პროტესტს გამოთქვამდა და არ მოსწონდა. ერთადერთი რაც შეცვალეს, ეს იყო სპეცუბნები, ჯარის გამოყენების უფლება აღარ აქვთ. ესეც მხოლოდ მას შემდეგ, რაც მრავალ დღიანი შიმშილობის აქცია მოეწყო 2015 წლის საგარეჯოს გაყალბებული არჩევნების შემდეგ. აი ამ კანონმდებლობაზე და მახინჯ საარჩევნო სისტემაზე მინდა გადაცემის პირველი ნახევრის ბოლომდე რომ ვისაუბროთ. თემა ვრცელია, დრო ცოტა, მაგრამ იმედი მაქვს რომ მოვესწროთ. როცა მოდიხარ ხელისუფლებაში და ფლობ საკონსტიტუციო უმრავლესობას,
ცვლი კონსტიტუციას. მე როდესაც მოდიხარ მეორედ და უკვე ხარ საპარლამენტო უმრავლესობით და ცვლი საარჩევნო მესამეთ მოდიხარ საპარლამენტო უმრავლესობით და ცვლი საარჩევნო კოდექსს. ანუ რა შეიძლება რომ ვთქვათ? Თუ პირველად არ მოეთხოვა, მეორედ არ მოეთხოვა, მესამეთ არ მოეთხოვა, ნუ ის თulis რომ მეოთხედაც არ მომეთხოვება, ამიტომ გავაკეთებ იმას, რაც მე მსურს, მიუხედავად იმისა, რომ ვენეციის კომისიამ, მიუხედავად იმისა, რომ თუნდაც შარმიშელის ჩამოსვლის დროს, როდესაც იყო ჩამოსული ეუთოსოდი, კი ბატონო, ეუთოსოდი ამბობდა, რომ ყველა ის ცვლილება, რომელიც თქვენ შეგაქვთ საარჩევნო კოდექსში, არის უაზრო. ანუ არ საჭირო, ანუ არ ჭირდება თქვენს ქვეყანას, ну გარდა იმისა, რომ ბარიერი უნდა დაეციოს, გარდა სხვა დანარჩენი ცვლილება არის უბრალოდ უაზრობა და მხოლოდ და მხოლოდ ერთ პარტიულ ინტერესებზე მორგებული. ამათ მოთქვეს, კი ბატონო, ეს ხო არის რეკომენდაცია, თქვენ ხო ვერ დაგვაძალებთ. ეს არის რეკომენდაცია. ჩვენ ამ რეკომენდაციას ამ ნაწილში არ ვითვალისწინებთ, ამ ნაწილში გავითვალისწინებთ. დაარღვი ეს კანონი? არა, ამ შემთხვევაში კანონი არ დაურღვევიათ. დაარღვი ეს, ანუ ეს იურიდიული კანონი არ დაერღო, მაგრამ დაირღვა მორალური კანონი. რა თქმა უნდა, დაერღვა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მოდიხარ ხელისუფლებაში 2012 წელს და ამბობ რომ რეჟიმი უნდა დავანგრიოთ, ჩვენ უნდა დავამარცხოთ სისხლიანი რეჟიმი, ის უკანონობა, ის ყველაფერი და მე უკანონობას ჩადიხარ, უკვე ამორალური ხარ. იმიტომ რომ ის მორალი, ის ზნეობა, რასაც ჩვენ საუბრობთ დღეს, უკვე აღარ გაგაჩნია. ვინაიდან ასეთი ტყუილით მოსული, ბუნებრივია რომ მე უკვე სამართლიანობის აღდგენაზე აღარც იფიქრებს. ანუ მისი ამოცანა რა არის? მისი ამოცანა დღეს არის რაც შეიძლება უფრო დიდხანს შეინარჩუნოს ხელისუფლება. რისთვის? არ კიდევ ხო ვიმეორებ, იმისთვის კი არა რომ ან თქვენ ან მე ან ხალხს რამე ეშულოს, არა, იმისათვის რომ დაარჩნენ ხელისუფლებაში და ის ბიზნესები აკონტროლონ და ახალი შექმნან. რასაც აკეთებენ დღეს, პლუს, რა თქმა უნდა, საკუთარ თავს გარანტიები მისცენ, თავიანთ ხელისუფლებაში ყოფნით, გარანტიები მისცენ, რომ ახალი ხელისუფლება მათ არ დაჟეს, იმიტომ რომ ახალი ხელისუფლება არ მოდის. ეხლა მათ რისი ეშინიათ, რომ მოხდეს არა გადაბარება, არამედ რეალურად ხელისუფლებაში ცვლილება და სხვა პოლიტიკა, იმ პატრიოტთა ალიანსი რომ მოვიდეს ხელისუფლებაში. ბევრმა იცის, რომ დაიჯება. ჩვენ, ანუ მე იმაზე კი არ ვსაუბრობ, რომ ეხლა ყველას ციხეში ჩავყვით. არა, მაგრამ ადამიანები, რომლებსაც რეალურად კანონი დაარღვიეს, ის ადამიანი ხომ უნდა დაისაჯოს? იმიტომ რომ თუ ჩვენს იგივე გზას დავადგებით, მხოლოდ იმიტომ რომ ესენი დაუსჯელები დარჩნენ, თქვათ, ნაცმოძრაობის ბევრი წევრი დაუსჯელი დარჩა და ჩვენ ვიფიქრებთ ესე, რომ ჩვენც თუ დავაშავებთ და მილიარდებს და მილიონებს და მილიარდებს ვიშოვით, ჩვენც დაუსჯელები დავრჩებით, ჩვენს მერე მთავრობა, ყველა მთავრობა ანალოგიურად მოიქცევა. არაფერი არ შეიძლება ქვეყანაში. ამიტომ, როდესაც ახალი პოლიტიკური ძალა მოდის ხელისუფლებაში, ბუნებრივია ის მოდის არა იმისთვის, რომ რეპრესიები გაატაროს, არამედ კონკრეტულად ის პირები დაისაჯონ, რომლებმაც სერიოზული დანაშაული ჩაიდინეს ქვეყნის წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ მხოლოდ სადღაცაც ბიზნესი გახსნა, რაღაც დედას გადააფორმა თუ მამას გახსნა. აქ მიწების გაყიდვაზეა საუბარი. აქ რეგიონის ჩაბარებაზეა საუბარი. აჭარის რეგიონს გულისხმობ. ეხლა თქვენ გახსოვთ ხო? საპარლამენტო არჩევნებამდე დაიწყო აგორდა ტალღა დავით გარეჯის თემაზე, ხო? აგორდა იქ დაიჭერეს ილიჩოვი, მელაშვილი, რაღაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხალხმა იფიქრა, არიქა, სორგზაზე ვდგავართ, დავიბრუნებთ დავით გარეჯს. რა მოხდა მერე? ხელისუფლება ცოტა ხანი გავჩნდათ, იმიტომ რომ იქ ახლა სიტუაცია დაიძაბა აზერბაიჯანში, რა, ჩვენი მეგობრები არიან, პარტნიორები. სინამდვილეში რისთვის კეთდებოდა ეს ყველაფერი? არ გავაღიზიანოთ ჩვენი აზერბაიჯანული მოსახლეობა, იმიტომ რომ არჩევნები მოდის და მათი ხმები ჭირდებოდათ. და ისინი ხმას ვის აძლევენ? ვისაც აზერბაიჯანიდან ეტყვიან, რომ ხმა უნდა მისცეთ. 9.5 მილიონი ცხოვრობს, თქვენ ხო წარმოგიდგენიათ რამხელა რესურსია. და ამიტომ ეს მთელი თამაში დავით გარეჯთან გაკეთდა მხოლოდ იმისათვის, რომ ხმები არ დაეკარგათ. სუ არა ინტერესებდათ ქართველი ხალხი, არა ინტერესებდათ დავით გარეჯი ვის დარჩება და ვის არ დარჩება. მთავარი იყო ხმების წამოღება, რომ ისო ხელისუფლებაში დარჩენილიყვნენ. გესმით ხო ეხლა რა ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე? ხო, ყველაზე მძიმე და ყველაზე ტრაგიკული სწორედ ეს არის, როდესაც გაიაზრებ იმას, რისთვის ქმნის ამ მდგომარეობას ქართული ოცნება, რატომ
ექცევა საქართველოს ხალხს, რატომ აყენებს ყოველდღიურად შეურაცხყოფას, რატომ არ აქცევს ყურადღებას, რატომ არ ინტერესდება მისი გამოწვევებით, რატომ იქცევა ასე და რისთვის აკეთებს, აი ხალხის, ქართველი ხალხის შიმშილის საპირწონედ რადგას და რადგას, რაზეც ბატონმა გიორგი მისაუბრა ახლა, რომ არ ვიცი, არავინ დასაჯონ, ნაციონალური მოძრაობა შეიყვანოს საკუთარ გუნდში, გაყაროს საკუთარი გუნდიდან ის ადამიანები, რომლებიც ძველ ხელისუფლებას ებრძოდნენ და ხო, აი საკუთარი სიცოცხლის ფასად ებრძოდნენ და გაყარა ის ადამიანები. იქ რაღაც გასაბერი ეკლესიების გაბერვა შეუწყო ხელი, მე რაღაც სუსთან უსაფრთხოების სამსახურთან ვიღაც სტამბულელი ჯადოქარი ჯადოს გააკეთებს და სუს მოაჯადოვებს და აი ეს ხელისუფლება გადააბარონ და ან ჩვენი ფიზიკური გადარჩენის ხარჯზე დგას ქართული ოცნება, მინისტრები დგანან და ჩვენ საწინააღმდეგოდ, ანუ საზოგადოების ნების საწინააღმდეგოდ მოქმედებენ, ამდენხანს ჩუმად მოქმედებდნენ ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ და დღეს უკვე იმდენად უტიფრები არიან, რომ ესეც აღარ აინტერესებს და პირდაპირ ეუბნებიან საზოგადოებას, რომ ხო, აი მე 2017 წელს ნაციონალურ მოძრაობას სახელისუფლებო შტომი ვეცი და დაგინიშნე ნინო ლომჯარი, არ მოგწონს? აი ესე მოვიქეცი, რას მიზამ? თითქოს რაღაც გამოდიან და პირდაპირ ეუბნებიან საზოგადოებას, რომ აი ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას გადავაბარებთ ხელისუფლებას და ნაციონალურ მოძრაობასთან გვინდა ყოფნა. არც თქვენ გვინდებხართ, ქართველი ხალხი არ გვინდა, არც სხვა პარტიები გვინდა, მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა გვინდა და მე გარანტიებს თუ ვერ მიიღებენ, ან პოლიტიკური ვაჭრობა კარგად ვერ წავა, იჩხუბებენ, წაიჩხუბებენ, მე ისევ შეთანხმებიან და აი ამ პოლიტიკურ შოუებში 9 წელი გავიდა და კიდე აპირებე რომ 1-9 წელიც გვამყოფებენ თუ მივეცით შესაძლებლობა. ამ პოლიტიკურ შოუზე გავაგრძელებთ საუბარს გადაცემის მეორე ნახევარში საეთერო ჭრის შემდეგ და მინდა რომ ვისაუბროთ ირაკლი კობახეთის განცხადებაზეც. ქართული ოცნება უკან იხევს საკუთარ პირობას, ისევ არასრულებს და საარჩევნო ბარიერის დაწევაზე უარს აცხადებს, რაზეც ბუნებრივია კონსტიტუციონალისტები, პოლიტიკური სპექტრი, დიპლომატიური კორპუსიც მას შენიშნებს, რეკომენდაციებს მითითებებს აძლევენ, მაგრამ ირაკლი კობახიძე, რადგან ფიქრობს, რომ ამ ქვეყანაში სახელმწიფო თავად არის კონსტიტუციაც და კანონიც, საკუთარი გადაწყვეტილების ერთგული რჩება, რაც ბუნებრივია პოლიტიკურ პოლარიზაციას კიდევ უფრო აღნოვებს და პოლიტიკური კრიზისის გამოსავლის გზებს უფრო და უფრო ამცირებს. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ